Mă Martina Tinqajrishvili, regizori da kinoproduceri. Kinoshi 90-ianebshi davitsqe moghatseva, mashin araperi ar khdeboda. Ar arsebda iset profesia, rogorc ari produceri. Amitomas momiciya titmis 10 tsilis amisvis datmoba, rom gameqo saertot rogor da ra sistema, ra ari es pulis mozieebis skemebi. Fondebis saşoalebit da albat ai pirlii tsroebi es iqo 2010-dan, rodesats damoukidebel kinorejisorebs mietsat saşoaleba rom taviant proektebis ganxortsielebaze daeqot realuri fikri. Ikamde es iqo ragats otsnebis sfero da ubralot gamzleoba ar eqo bevs rom ais periodi tavi gadagverchina. Ჩვენ თან მომწონს ის რომ ზედმეტად არ ვართულებთ რაღაცებს, მაგრამ ვისურვებდი რომ უფრო მეტი პროფესიონალი იყოს თავისი მიმართულებით. Ეს ბევრად აადვილებს კომუნიკაციას. Ბოლო წელმა რაც გააკეთა სამყაროში და კინოინდუსტრია, რომელიც კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენა საერთოდ ვის ჭირდება, მე აქ საავტორო კინოს გულისხმობ და არა იმ გასართო კინოს, რასაც ყოველთვის ეყოლება მაყურებელი. Რაღაც კუთხით არის ძალიან მძიმე, ხა აქედან გამოსვლა. Ქართველები უფრო მალე გამოვალთ და ადვილად, მალე დავძლევთ ამ პროცესს, ასე მგონია. Კარგი ის არის, რომ ყველა რაღაც საწყის პოზიციაზე დაუბრუნდით. Ჩვენც განვითარებული ქვეყნებიც, დიდი ინდუსტრიებიც, პატარა ინდუსტრიებიც. Აი, ახლა არის მოსაძებნი, რომ აი სტარტი ავიღოთ მალე. Და რაღაცა ეფექტური. Რეალობა ის არის, რომ მაყურებელი და გვხვდება სხვა, რომელიც ალბათ უფრო გართობაზე იქნება ორიენტირებული, იმიტომ რომ დეპრესიის შემდეგ მუდმივად არის ხოლმე მოთხოვნილება რაღაც პოზიტიურზე, მაგრამ ავტორები, რომლებაც ეს პერიოდი გამოიარეს, მათ აქვთ სათქმელი რაღაც მძიმე. აი ეს არის ხოლმე აცდენა. დიდი იმედი მაქვს, რომ გაჩნდება ახალი თემები, ახალი ენერგიით. Ბევრ ახალგაზრდას მიეცემა საშუალება, რომ შეცვალოს ეს დინება, რომელიც თითქოს შენელდა, ახალი ენერგიით, რაღაც ახალი ფორმა უნდა ვიპოვოთ, იმიტომ რაღაც ჩავჭექით ამ ყველაფერში. Მაყურებელიც რომ გავაკვიროთ და გახდეს ჩვენი პროცესების თანამონაწილე.